ავაი არაფერია. მიდი. ერთი. მარჯვენა ფეხი უფრო დიდი მაქვს თუ მართლა. მართლა? ამ ბევრად რა. დიდი სხვაობა გაქვს? და ეხა აქია. დაგე? აგე. ახე. ტექნიკა უნდა. ეხა მგონი ნორმია, ხო? დამალებეთ თავი. მარტივად აკეთებ, რა, თუ გინდა ერთი დავაყენოთ. ამის მე კიდე რამეს ვაკეთებ? სემსურეკ. Salami ყველას დღეს ვარ მე ცოცხალ ლეგენდასთან ერთად ლევან საგინაშვილი. დღეს ესე იგი რა შვები? დღეს რას ვაკეთებთ? ლევანს ფეხებს ვავარჯიშებინებ. ხო. დღეს დღეს bodybuilding-ის დღე გვაქვს. დღეს ფეხებს გავაკეთებინებ ლევანს. ფეხებს ვარჯიში დაიწყო, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაში დაეხმარება და შემდეგ ლევანი გამაკეთებინებს ცოტა მაჯებს წავავარჯიშებთ და ნახოთ რა გამომივა? საოცრებებიც ხდება. იქნებ ყოველთვის დაიჯეროთ. იქნებ ხელი გადავწიო რამე სამოყორო პოულის ბაბუის რაღაცა კაბილის ის რო არის კიდე რა ქვია. ფერია რაღაცა. ანუ იგივე არის მე რო ფეხს ვარჯიშობ. შეხარ ლევანი სასწავლების ვჯეროდეს. ლევანი არის ყველაზე დიდი თოვლის ბაბუი დარბაზში. მე ცოტა პატარა ბაბუი ვარ დღეს. მაგრამ დღეს ვარ ორი თოვლის ბაბუი დარბაზში. და ნახოთ რა გამოვა. ლევანის არხი ალბათ საბოლოოდ ძალიან ბევრს გიხდებათ გამოწერილი, მაგრამ რა თქმა უნდა აღწერაში იქნება მითითებული და გადადით თუ გინდათ რომ იყოთ აი ეს მაჯები გქონდეთ. მაჯები, აბა დავატოვოთ მაჯები. მოგალეთ ჩვენი პირველი ვარჯიში იქნება ფეხის გამშლელი. რას ვფიქრობ დღეს ძალიან მოვკლათ ფეხები თუ დავინდოთ როგორ ფიქრობ? მაინტერესებს რა შემიძლია. აჰა, ეხლა ესე იგი გავწუროთ ბოლოს შესაძლებლობა. ხო, ნორმალურად. ხო, ლევანი, რამდენი ხანი ფეხის ვარჯიში დაიწყო? ვიცი რომ სულ არ აკეთებდი ხოლმე. ერთი თვეა რა. მეტი არ არის? ერთი თვე. ხო, მე მგონი უფრო დიდხანს ვარჯიშობდი. არა. ხო, ერთი თვე აკეთებს და მე რაც გნახე წინაზე უკვე დიდწონებს აკეთებდი რა, მალე. ხო, ტრენერები კარგად ვაკეთე, შტანგით გავაკეთე, ბოლო ვარჯიშზე 140, 5-5 გავაკეთე, 3 ბათქო. ну წარმოიდგინე რომ ფეხებიც უფრო ხოძრ ვექნება და უფრო მყარად რო იდგები თან ეს ფეხი გეხმარება ზევით ხო თან ზევით განვითარებაში რო გეხმარება რის იმედზე გვხდება ლარატი იცი სხვათა შორის რა შევატყე რომ ფეხები რო ცოტა გამიძლიერდა დგომში რომ მაგალითად ბიცეპს ვარჯიშს ვაკეთებ ან განტელებთან შტანგით უფრო ადვილად ვაკეთებ უფრო მარტივად აკეთებ აქედან თითქოს რაღაც ინერციას აძლევ ხო რა აი მოდი ჩვენ აქ კარგად გავახუროთ ფეხები რა და მე უფრო შედარებით ძიმეწონებზე გადავიდეთ იმიტომ რომ რეალურად ესეა სადაც უფრო მეტი სისხლი შევა იმ კუნძზე იქნება ძირითადად აქცენტი და ტრავმების ალბათობაც უფრო შედარებით ნაკლები იქნება კაი ახლა ნახე აქ უკვე რაღაც წონა გვიდეს უკვე ნორმალური წონა არის 100 კილომდეა აქ გავაკეთოთ 12-გან მეორება შეიძლება არ გაქვს ნაკეთები ამ ხელწოდება, მაგრამ დღეს გავაკეთოთ. ახლა არა მაგრამ. და ამის მერე კიდე დავამატოთ. და კიდე 12 გავაკეთოთ. დავალი. მე რო ნახევარი გავაკეთე. 12 მეორე. დავალი, წავიდე. 1 2 მარტივია შენთვის, მიდი, 3 4 5 6 7 8 9 ორი გვინდა კიდე, ორი გვინდა, მიდი. 1-ს. ეგ არის. აი. ვაიმე. არის რაღაც ისეთი ვარჯიში, რაც იმენა არ გევასება. რაც იმენა არ გევასება, გაქვს ეგეთი ვარჯიში, რა მე? მე მაქვს რაღაცები. აი პრეს ვერ ვიტან. პრეს. პრეს ვარჯიშს ვერ. პრესი როდის გავაკეთე არ მართლა არ მაქვს. არის რაღაც ვარჯიშები, რაც აი მართლა ისე არ მეკონფლიქტოლება, რომ აი პრეს ვარჯიშებ მეც რავი რაც ვემზადები ერთი ორჯერ მაქვს 10 წელს მანძილზე მე მგონი გაკეთებული რა. ანუ ეს პრესი მაინც bodybuilding-ში მეც ყვებით არის, ხო? ხო, ძირითადად ხო რა. ანუ მაინც ისე არის, კაია რომ მაინც კუნთია დავარჯიშო, იმიტომ რომ თან რეალურად ძლიერი პრესი ბევრ ამაში გჭირდება რა. მაგრამ მაინც ისეთი გადამკვდარი არ ვარ ხოლმე რა რაღაცა. ეგეთი მაშინ რა.
აი ერთი გვინდა და რას ვფიქრობ ისე როგორი იყო შენთვის ეს წონა? ბევრი ამაზე მეტი არ მინდა მე. იყოს ეს იყოს? ხო. აი მოდი სულ ერთი გავაკეთოთ ეს მისვლა. კიდე ამ წონაზე 12 და всё იგივე. აუ 10-იან 12. ისე წინა ცხოვრებაში მე მoni bodybuilder ვიყავ. მოდი. ეხლა გადაწყვეტ თუ გინდა მე ბილდინგში გამოვიდე, ხავარ. 3 4 5 6 მარტივია, მიდი 7 8 9 მიდი ერთიც. ეგა. всё? всё, აი. შევინახოთ, ანუ უფრო ძალას შევინახოთ. დავზოგოთ ძალები. ჩაჯდომისთვის და ბოლომდე არ გავთიშოთ ისე თქვა ფეხი რა. მე მახსოვს სხვათა შორის ერთი კლაჭდელი იყო. ძველ დარბაზში. ხო და პატარა წონაში იყო რა შედარებით რა, მაგრამ ლიმიტი ქონდა 5 კილო კიდე თავის წონასთან. ხო და მე უნებოდა ხოლმე სულ ეგრევე პროგრესი არ მაქვს რა. პროგრესი არ მაქვს, რა გავაკეთო და ეგრევე დავამოყავე ფეხებს არ ავარჯიშებდა რა და მეთქი ფეხებს არ აკეთებ თქო და არაო რა. ნუ აუხსენი მეთქი ჩათვალეთ შენი მთლიანი ნახევარი ტანს ჩათვალი არ ავარჯიშებდა, ნახევარი პროცენტი შედეგი არ გაქვს რა. და ტიმა ფეხის ვარჯიშები დაიწყო. ისე მოიხოდა, ფეხზე არა, ზედა ტანზე ისე მოიხოდა. გაგიშნა პიპიო, აქამდე სად ვიყავი? ანუ ბევრ რაღაცას გაძლევს მართლა ძალიან. ფეხის ვარჯიში რა. მე სულ ეგრევა რა, რამის გამოტოვება რომ მიწევდეს, აი უცბად რაღაცნაირად მოხდა და მივარდება ვარჯიში რა. ფეხს არ ჩავაგდებ. აი არასდროს არ ჩამიგდია ფეხი, შანსი არა. თან ჩემი სუსტი წერტილი არის ფეხი. ეგა. ერგია. всё, ფეხი კარგად გახურდა. ეხლა ჩარჯდომის გავაკეთებთ უბრალოდ ტრენაჟერზე. ბირ სკვატი და წონები მოვიმარებოთ. საკაიფო. მარჯვენა ფეხი უფრო დიდი მაქვს თუ მარცხენა. მართლა? ამ ბევრად რა. დიდი სხვაობა გაქვს? მეჯო იცი არის, ბევრად თქო ვერ ვიტყოდი, მაგრამ ეს კუთხე არ ჩავარდი. ნახე. იცი არის, მიმაგრება გაქვს ხონაირი და ეგრე გეჩვენება უბრალოდ რა. ერთი ცოტა დაბლა გეწყება, ერთი ცოტა ზევით. ხო? მიმაგრება ერთი ცოტა სხვადასხვანაირი. მაგრამ ეს ზოგადად ეგ ძალიან ნორმალური თემა არის რა, ერთი რო სხვანაირი ხა. ხო, ხა თან მარჯვენა ვარ და ხო, ანუ იდეალურად ბავშვობაში ფეხბურთს თამაშობდი, ახლა სულ ხო, ეგეც რაღაცას შვება თქოს. ანუ იდეალურად თანაბარი კუნთები ხელებია bodybuilder-ესაც არ აქვთ. bodybuilder-ესაც აქვთ განსხვავება. შენ ვიცი რომ ეს ტრენაჟერი დაგევასა ძალიან. კი. მოკლედ ეს არის ბირ სკვატი. ფიქსირებული მოძრაობაა. სადაც არ ვინერულებთ წელზე, წელი გვეჭიმება. არ ვინერულებთ მუხლებზე. ნუ მოკლედ აქცენტი გვექნება კვადრიცებზე და საჯდომზეც გადუთა გადმო. საორში კამარი, ისეთი კამარი რომელიც წონებზე უნდა გაიკეთო. გაიკეთეთ ხოლმე მაქსიმალურ წონაზე, სადაც მაქსიმალურ დაწოლა მიდის ხერხემალზე. ისი არ არის უგიკეთოს, ჯერ არ გაიკეთო. არა. შენ როგორ გიკეთია ხოლმე კამარი? სულ გიკეთია ხოლმე თუ რაღაც მოძრაობებს გიკეთია რაღაცებზე არა? ой, ფეხს რო ვაკეთებ. იცი როგორ არის? ეხლა ნახე, აი ამ წონაზე კამარი არ გჭირდება რა. და იცადე ხოლმე რომ სულ არ გაიკეთო, რომ წელს ასუსტებს მაგალითად. ან თქოს დამოკიდებული ხდები და ინდივიდუალურად შენი წელს დამჭერი კუნთები მოდუნებულ მდგომარეობაში არიან რა, ხდები? და შედავით სუსტებიან რა. ეხლა ამაზე არ გავიკეთოთ. ამის შემდეგ უნდა დავყენთ 120-ს არ გავიკეთოთ და აი 160-დან უკვე გავიკეთოთ რა. დაიწყებ? დაიწყო? დავაი. გავაკეთოთ ყოველი მისვლა შენ ამდენჯერ აკეთებ ხოლმე დაახლოებით ამას 10 8 რაღაც ეგრე ხო? ხო რა 8. მოდი 8 გავაკეთე. ხო. დავაი, დღეს ხარ ბილდერი. ლევანი არის დღეს ბილდერი. აიც ამას მე მოგიხსნა. ой, ეს მოგვიწევდა ხოლმე. ეხები ოდნავ რომ ნახე შენი წვირი რომ ამას ეხებოდი ჩასვლას. დავაი. უმარტივესი. 2 3 4 5 6 7 იცი? ჯაჯობით მარტივია ძალიან რა. მაგრამ ცოტა ბევრი გამაკეთებინა მე მგონი. იმაზე? ხო, მაგარი დაფანფული მაქვს. ხო, ის ფანფავს მაგრად.
ყველაზე რთული ეხლა რაც იქნება ჩვენთვის ალბათ აქ წონების მოზიდვა იქნება. 1.20 იქ არის. კაი, ეხლა ჩვენ უკვე მივიღოთ 120 აქაც კამარს არ გავიგებთ. და უკვე 160. და ისე შენ ბევრი ბილდერიც ყავს ნანახი ბევრი. ვაჟდაც ეს რეალურად რა. ვინ იყო აი ვის შეგიძლია გაიხსენო ისეთი ოზე დიდი ტიპი ვინ იყო? რა რომელზეც მართლა გაგიკვირდა რომ მე ტიპი რომ ხილაო რა. აი ეს რო არის გოლემი, ილია გოლემი. რომელი? ილია გოლემი. იგი არის ტატუებში რო არის ხო ტიპი? ძალიან მოხსნიარი, მონსტრია. ხო. ან რეალურად ძალიან ისეთია ხო? ხო, აი დაჭირებას პოვებს. ძალიან ფრიკია რა. თვითონ ლარი ვილსი როგორი ტიპი არის? ლარი ვილსი როგორი არის? მაიკაში რო ნახო და რაღაცა არ არის ხო ძალიან ისე. ხო, აი თუ გაიხადა, მე ეფექტი ახარებით და ესენისი არის რომ ხო, მე აქ რა. ხო. იდეაში ბილდერებს ეგ ეფექტი აქვთ ხოლმე რა. მაიკაში ეხა მე აი ხა ნახე შენ თუ შემოხედე რა. პოსტ როგორ და. რამდენი კილო იქნება შენი აზრით? აი ოღონდ რამდენი მეტყობა? პოსტა რა, რამდენი სიტყვი? 85. მოიცადე კილო? მასათი. ასეთი ხარ. აბა. შეიძლება შენ რას ვიქნებ, რამდენი ვიქნებოდი? ასეთი? არა ისე რა. არა ისე მკითხე რომ მეთქი უეჭველი ცოტა არის მეთქი და ცოტა დავაკელი. თორე ისე 90 ხო იტყოდი 90. ხო, ანუ 95-95-ზე არის. მოიწამდი ასეთი კილოა რა. რაღაც ბილდერებს ეგ აქვთ ხოლმე რომ არ ჩანან რა. მაგრამ რო გავიხადე ორჯერ დიდი ჩანვარ რა. ეს რაღაც კუნთები ცალ-ცალკე რო იჩითება. ვაფშე სხვა ვიზუალს გაძლევს რა. ვარა, ასე. არის ხოლმე. ვაფშე გამომშრალი რო ვარ და მართლა 95 კილო ვარ, მაშინ ესეთი ვარ ხოლმე. შეჯიბზე რამდენი? შეჯიბზე 90 რა. კლასიკურში ვარ, ჩემთან უფრო დაბალი წონა და უფრო ხოხტები სილამაზე და რაღაცთან რა. 140 კილო ვარ ტრენჟერს. ეს მომიხსენი? დავай. არის ჩქარო. დავай 140 მარტივად. 140 მარტივია, მიდი 1 2 3 მიდი ლევან 4 5 6 მიდი ამისთვის მოვედით აქ. მიდი 1-იც. აია, მეტი საქმე აქ არ გვაქვს. აია. აი იმის მე როგორ კამარი გავიჩვით. სულ რაღაც წონა იგზნობა უკვე. ისე კარდიოს თუ აკეთებ ხარ. ფოტოშოპს აი ხა გამიკეთებია კაი ხანი, მაგრამ ფეხის ვარჯიში რომ დავიწყე ცოტა კარდიო გამიუმჯობესა. ხო, აი რატო იცი? ეხა მე რასაც უყურებ ხომ მართლა ეგრეა. რო უყურებ ხომ კლავჭილებს. აი გასპარენთანაც რო შეხდი, ხომ მაგრადიღლები მართლა. და გამძლეობაც ხო გინდა. ანუ კარდიოც გჭირდება რა. მარტო ის არა რომ მაგრამ აი ხელი არ გაგიჩი. კიდე რა არის? მაგათაც კლავჭიში აი ბილიგზე რო იარო ეგ კარდიო ეგ არ გჭირდება ხო? არ გეხმარება. ცოტა ანუ უბრალოდ ძალისმიერი კარდიო გჭირდება. ვარჯიშებიდან რო გამოიმუშაო გამძლეობა უფრო ალბათ ეგ ხო? ვიდრე უბრალოდ აქია რო და ან ველოსიპედი ატრიალო. კი. იასნა. ხო, არა, მე დავაკვირდი, იმიტომ რომ ზოგი კლავჭილებს რო უყურებ, აი მართლა კვდებიან რა, განძალა არ აქვს, ისე სუნთქავენ, ანუ სუნთქვის ტემპი ისეთი აქვს, რომ მეთქი ახლა გულიხებს ან რაღაც დაემართება რა. ხო, ხა ანუ არიან კლავჭიდელები. თუ დააყენო ხა სარბენ ბილიგზე, შეიძლება 1 საათი ირბინოს არ გაჩერდება, მაგრამ არ დაიღალოს, ხო? ხო, ხელს გადაწევს ერთს დაბუქსავდება და всё იცება რა. ცოტა სხვანაირი რაღაც. დავაი, ეხლა. მომოდი. ეხლა გავხდით ჩვენ 180-ს. ვიცი რომ ეხლა სხვადასხვა დროები იყო, მაგრამ აი ვისაც ყველაზე ისე ჩათვლილი ყავს ვინმე აი ესეთი გამორჩეული, ვისაც ყველაზე მაგრად გაგიჭირდა და ვიც ყველაზე ისე ძლიერი მეტოქი ყავდა რა. სხვადასხვა დროები იყო ვიცი, მაგრამ ანუ იმ დროში როგორც გაგიჭირდა მაგას გულისხმობ რა, იმ მომენტში. ნუ ადრე ყველაზე მაგარი მოწინააღმდეგე
ჩემი იყო გენადი კვიკვინია. მე ეგ გავიფიქრე ზუსტად. ხო, რომელთან რაც მაქნანახი მაგასთან აი ჭიდაობა ქონდა ხოლმე მაგასთან. ასე ვთქვათ, მაგრა გავიზარდე როგორც სპორტსმენი და თვითონაც ძალიან მაგრა მოუმატა. ანუ ერთმანეთის კონკურენციაში იმდენად მოუმატეთ, ხო. ხო, ერთმანეთის კონკურენციამ გაგაძლიერა. ისე გავაძლიერა, რომ შეჯიბდო, ჩავდივართ ევროპა მსოფლიოზე. ვერავის ვერ ვძდობდით საერთოდ. ანუ ყველას უგებდით ისე ადვილად უგებდით. ხო. მე ერთმანეთში ჭიდაობა. ხო. ეგ არის ხოლმე, ხო რა, გააქვს რაღაც ისეთი, რომ აი ის არის შენი რაღაც სტანდარტი და თან როგორ არის ხა? მაგალითად, შენი კონკურენტი მცხოველი რო არის, იმდენად უფრო მაგარ мотиваციას გაძლევს აქ რო ყავს რა. ბიჭო, აი მაგას მეც დავაგვირდი რა. კონკურენტი აი აქ რო ყავს, ხო, ყოველთვის უფრო დიდი мотиваცია. რას ვიძახ ხოლმე ყოველთვის წინ? მეთქი ბიჭებო, ჩვენ არ შევეჯიბროთ ერთმანეთს. მოდით და საზღვარგარეთ შევეჯიბროთ ბიჭებს, მაგრამ სულ რო შეჯიბრზე გამოდიოდი, ერთადერთი სპორტსმენი ყავდა ხოლმე ბილდინგში, ტატო ჯოგლიძე რა. რომელიც იყო ხოლმე რაღაც ჩემი სტანდარტი, რომ მეთქი აი მაგ უეჭველი მაგას უნდა გავასწრო. ხოლმე ხარ რა. ტატოს მეთქი თუ გავასწარი, ან წარმოგიდგენე, ანუ მართლა მაგარი სპორტსმენი არის, იმიტომ რომ იმ დროს მართლა იყო იმიტომ რომ ეხა უფრო იშვიათად გამოდის ხოლმე, მაშინ ძალიან ხშირად გამოდიოდა ხოლმე. იმ დროს იყო მართლა საუკეთესო სპორტსმენი რა და მაგიტო სუეგრები ყავი ხოლმე, რომ აი საუკეთესო შევეჯიბრო რა. ყველაზე მაგარი ვინც არის, მინდა რომ იმას მოვუხო რა და ეგეთი თემა იყო ხოლმე. ვაფშე არ ვფიქრობდი 2018 წელს ევროპაზე რო წავედი. მე და ტატო წავედით რა. მანდაც ჩვენი ჯოხი უფრო მქონდა თავში ვიდრე ვიღაცეების, ხო ხდები? ხო, მაინც აქ რო ყავს უფრო სხვა მომენტია. ისე დიეტაზე ვიყავდი და ისე პახაობდი. აი ეს ამ мотивაციით თუ აბსოლუტურ ჩემპიონი გავხდი ევროპის და ოღონდ როგორ იცი ვაფშე აზრი მეთქი რა ჩემპიონი მეთქი ნომერზე ვიყურებოდი რომ ხო უეჭველი ჩემი ნომერია რა ანუ ვაფშე არ ველოდებოდი იმიტომ რომ მად მოსაგებად არ წასულა რა და ეგ არის კარგი იმიტომ რომ ჯანსაღი კონკურენცია აი კარგია რომ ხო ერთმანეთს აძლიერებთ რა და ეს განაეხარება ცუდია რაღაცა რა ძიუდოში შეხედე რა აქ რო ძალიან დიდი კონკურენცია უკვე იქ რომ მიდიან ხო ძალიან დიდი წარმოდგენა იქ უკვე ხო რა რაღაცნაირად წონა იგრძნობა უკვე რა. მე ცოტა დავაკლებ იმას, გამეორებას. 6 დავაკლებ. ხო, დავე. იმან დაგავა? რაღაც მომში? პირველ მომენტში არა მაქვს. განვითარებული, მაგრამ ჯერ კუნცი. ის მალე მეღლება რა. ხო, თან რო გეფამფება უფრო მე. დავე 6 გავაკეთე თაში რა. 6. განვასწრე. Фу. Захар? დავай, მოიხოდე, დავай. მიდი, არაფერი არ არის. ვაფშე არ შენთან ეს წონა. მეგონება არაფერი არ არის ტრენაჟერზე, მიდი. წავიდა. დავай, 1, არაფერი არ არის, მიდი. 2, 3. ჰაირივით მიდის, მიდი. დავай. საღო. ვაფშე არაფერი არ არის. აი, გამარტივად წავიდა. ხო, დიდი ხანი დავუსვენე და ეს სექსუალიკის თემა კი არა და მე მოვიფიქრე ის სად იყო ვაფშე მე რომ მეკეთა იმაზე კეპკაზე სვაჟოს არის სექსუალიკზე იძახიან აი რომ გიყვებოდი სპიჩი ათქო რა 21 წლის აი წინაზე პოდკასტიც გქონდა და ძალიან გახშირებული ეს ბავშვები რომ დევსებს ირჭობენ და ზოღადაობენ და მართლა უნდათ რა და მაგაზე ქონდა ლაპარაკი აი სექსუალიკის თემა არ ვიცი ვისაც გაქვთ ნახი რა, კანზე რაჭერს. 30 წლისა და 80 წლის კაცის კანი აქვს რა. აი ეს გვერდით ეფექტი მისცა. აი პრეპარატებმა რაც რეალურად ცუდია. და პროფესიონალებს ამაზე პასუხი აქვს ესეთი რა. თუ არ იცი როგორ უნდა გამოიყენო რაღაც ნებისმიერი, საერთოდ არ უნდა გამოიყენო. ანუ რაც არ უნდა იყოს,
აი თუნდაც ბილდინგში და ესეთი სპორტში სადაც არის პრეპარატები, მან ვინც გამოყენება იცის, იმან შეინარჩუნა ეს ყველაფერი, რაც უნდა ქონოდა რა, ის ადამიანური ჯანმრთელობა მინიმუმ რა. და აშკარად ამბოშო არის. მაგარი კაცია, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ კარგი მაგალითია რა, იმიტომ რომ ყველა ვინც უყურებს ბავშვები იღებენ მაგ მაგალითს, რომ მეც ესეთი უნდა ვიყო. და როცა მოიძიებენ იმ ინფორმაციას ესეთი როგორ გახდა, მერე უნდა თუ იგივე რაღაც გააკეთონ, თავარი ესეთი გახდნენ. ასე რომ მაინც არ ვიტყვი, რომ ძალიან კარგი მაგალითია სენსულიკი განსაკუთრებით პატარებისთვის რა. უნდა დავამატოთ რა სხვანაირად. ბაზარი არ არის. დღეს აი რაც არის უნდა ეხლა მუსიკებს აუწევ და აი რაც არის უნდა შეიცვალოს. სულ ისე 8 წელი ეტევა. ერთხელ მაინც ჩაუჯდები. просто აქ მე ის მოვაკეთე. ის ვარ რა. სატვირთო ლიფტი როა, ხო, აქედან ჩავალე. ხო, ბაზარია. ოღონდ კარგად უნდა მოითხოვო მაგაზეც, უნდა გადაგიხადო, მე იტანჯოს ადამიანი. აუ, ის ნახე, რაღაც ვიდეოები გავცელდა და ხავს რა. ფეიქ წონებს აკეთებენ ტიპები. უი. და ეს აქვია 5000 ლაიქები აქვს Facebook-ზე და არ გახდა ხე? ქართველები? ქართველები. მე განახე. პოსტ არაფერი აღარ ჩავწერე მაგაზე ხა არ მინდა რა, მაგრამ ეხავს აი რა თქინდათ პოსტში. ანუ არიან ტიპები. აი მოძრავასაც არ დავასახელებ ხა არ მინდა რომ ეგრებაში, მაგრამ რაღაც ვარჯიშს აკეთებს ტიპი. და გვერდებზე კამანდა არა და ეხმარებიან. და ფოტოშოპით არის ამოჭრილი ეს ხალხი. და ის დაავიწყათ რომ ჩრდილებით წაეშალათ. და ხალხი ჩას. გვერდები და ოღონდ ტიპმა დაიჯერეს. შოქში არის 5000 ლაიქი ქონდა და რაღაც 100000 ნახვა და დავაი ლევან. დავაი არაფერია. მიდი. ერთი არაფერი არ არის. 2 3 4 ეგა. ხაბარი შეყურა და არ ქონია შეგროვი. ой, ნორმალური წონა არის. წნევაზე გრძნობ. მე მგონი გადავწევი? მიდი. და ეხა აქია. დაგე? აგე. ახე. ტექნიკა უნდა. ეხა მგონი ნორმია, ხო? არა, მაინც პატარა არის. იგო. ეხა რო ჩახვალნეს იქნება რა. ჩასმაში დავუდგა რა. ხო. მაგრამ მეც ვიღლა გეხალე. მაგრამ დაცვას იგრძნობ, რო ჩახვალ დაცვას იგრძნობ რა. დაუი! მიდი, არაფერია შენთან. მიდი, აიგრე. ჰაერივით, მიდი. 3 საღო. 4 საღო. მე ვარ შენ ჩიდრები არ დაგჭირდება, მე დამჭირდება. ძალიან მარტივად დაგეთეს. ძალიან მარტივად დაგეთეს. არა ენერგია მიაქვს. ეხლა მე წავალ კიდე მოვიჭი. ჩემი კაი. მოიცა. ზო 300 კილოა რა. სემსულეკი გამოიძა. რამდენი სემსულეკს? ლევანა ძალიან მარტივად დაგეთეს, ხო? ეს ის აღძელა. თუ აკეთე იმიტომ ანუ რეალურად დიდი ხანი არ ვარ შოქი რა. მე ვარ შოქ 12 წელია შენ. ძალიან სუდია, რატომ ჩაგეროს ლევანა? ლევანა არის უდიდესი თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუა. დიდი თოვლის ბაბუა არის. ოღონდ ეხა ჩავზები ცოტა მეც. მე ეგრე ვაკეთებ ხოლმე. ზას ფუძიმეზე ავდი უფრო მეტი გამეოროს ვაკეთებ. ეს არის ჩილდერის პრინციპი. არა, დიდი პრობლემები მაქვს წელზე რა. იმიტომ რომ დიდ ლიფტზე ვიტკინე წელი, 1 წლის წინ და იმის მერე
თავისუფალ წონას საერთოდ დავიმშვიდობე და აი ესეთ რაღაცებს უფრო ესე მსუბუქ წონებს აკეთებ. ხო რა. აი 300, 340 შეძლებს დაგვარად. ხო გითხარი გავახსენ. ბიჭო, რა, ერთი აკლია გულში. ჰა? ერთი აკლია. ერთი აკლია გავსენ. აში, მეჩალიჩები 5 კაი იქნებოდა. მოგიძრო გინდა? ჰა? გამოწიო? ხო, მეც უბრალოდ რო ვწევ, ეგრევე გამოწიე უბრალოდ. ვე. აცა? წავიდა. დავაი. მიდი. დავაი. ექს. დავაი. მიდი. აუ, ბევრია ზმა. ჩრდილები მჭირდება. მე ვეჭველი ჩავიკეთე. არა, იცავ ბიჭო, მე ჩრდილები მჭირდება პროსტა. ერთ თესლი ჩრდილი. ჩრდილები მჭირდება. ბიჭო, ცოტა არა. ვანდამ. მაგრამ სამუხლები მეც მაქვს. ვაფშე სამუხლებს გავიკეთებ. კიდე ერთი დავამატოთ რა, ბანემ გავავსოთ. და იქნება 340 ჯამში. ოღონდ ხა. არაფერი არის თავში. როგორ არის 300 კილო? ლევან. მიდი არაფერია, დავაი. ჩვენც არაფერი არ არის, მიდი. გაბრაზდი, მიდი. გაბრაზებული ხარ, მიდი. დავაი. წავიდა. ერთი უმარტივესი, დავაი, 2. 3 კიდე შეგიძლია. 4. საღო. აიმე. აია. დამალებით თავი. მარტივად აკეთებ, რა, თუ გინდა ერთი დავაყენოთ. ბიჭო, მე გეუბნები, ვიღაც ჩავშდები და მე ამოსაყვანი გავხდები. გინდა მაგრამ გავავსოთ ხო თქვი? გაიცო, მეტი. გაიცო. ბიჭო, ერთია და სამადებელი. ერთიო და ამათო გაიფსება. ავა. მე რა გამოვიდე რა ხდება? მეც ვერა. რა ვქნათ? ოპერატორს ხო მითხრას რა ვქნა? არქნაო ესე მიქნევს ხეს. აი შემდეგ ვიდეოს ვშევ. აი მაშინ მოდი ესე ვქნათ რა. ჩვენ აღარ ვამატებთ, მაგრამ რო დავამატოთ კიდევ ვიზავდით. ერთი 2 ჩრდილი რო. ხო, 2 ჩრდილი და ეგრე 403-მდე ავიდოთ. ეხა ყველაზე რთული ეხა რა იქნება, აბა შენი აზრით რა სპერო. აი ეს დაშლა. ჯერ არ მინდა რა, ჯერ ვერ დაშლა. აი ეხა ჩვენ ჩაჟნოდი გავაკეთეთ, ეხა ლეგპრესი გავაკეთეთ. ოღონდ ლეგპრესი რაღაც კატასტროფა წონები არა? პოსტე კუთი ვიხსნოთ, სხვა ფარფი. ამის მე კიდე რამეს ვაკეთებ? აბა მოდი. bodybuilder-ში ჩაჭიმავ აქეთ ის უნდა მოდიოდეს. აჭა დავატოვოთ, ხო? ვესპადი აქ. მე ხო იასნა. ძმის ხო დიდი მაქვს მე უფრო. აი, შემდეგი ვარჩი მესამე, კი მესამე, მაგრამ იმან უკვე მაგრად დავყალა რა, იმიტომ რომ ბევრი მისვლა გავუწევ. ლეგპრესი ჰორიზონტალური, სადაც მოყვადისებს გვექნება მარტო ჩართული და ლევანის ახლა ამ ტრენაჟერს ცოტა ვერ დავუმოღამეო და. ჭაი როგორ უნდა დავჭო? რა თემაში? ვერ მეტყვი. ვერ მეტყვი. ბიჭო ეს პრობლემა არის ზოგადად. ნახე, შეგვიძლია ეს უბრალოდ წინ მივწიოთ უფრო. ხო, ფეხებს იმას ისაო რა. დაადრე. თუ გინდა მე მოგაწვევი და ოდნავ. არა, ეს შენთვის ნორმალურია. არა, ეს თუ არ ჩაწიე, ვერ დაიტოვე. ამაზე მეტი მაინც არ უნდა ჩაიდო. არა, ამაზე მეტი არც უნდა ჩაიდანო. ეს ძალზე ურტყავსო. ცოტა ფეხები ოდნავ ახლოს დაიკავე ეს. ახლო? всё, იგივე. ნახე, რომ ჩვენ გინდა რომ აი ნაწილს დაარტყეს, გარეთ ნაწილს კვადრიცეპსის რა. წავიდა? დავაი, წავიდა. მუხლე ბოლომდე არ გაასწორო, არ გაშალო ბოლომდე, რომ აი ისე ჩართული იყოს ფეხი რა. დავაი, დაუშვი, წავიდა. დავაი, 2, 15 უნდა გავაკეთო. 3, 15-ს არ გავაკეთებ, არ გადმოხარ. მიდი, 5, 6, 7, 8, 9, 10, 5, 4, 3, 2, 1-იც, всё. ესე იგი ჩვენ ვაკეთებთ 3 სვლას, ვამატებთ წონებს და გამეორებებს არ ვაკლებთ. სულ 15-ს ვაკეთებთ, თუმცა წონა დავამატებთ. იმიტომ
რადგან ჩვენ იქ მძიმე გავაკეთეთ, ბარემ ბოლომდე კარგად გავაკეთეთ. ისიც არ მინდა გავაკეთო, ხე საახალწლოთაც ვეღარ გავიოდე. არა. არა უშავს. თავიდან უვლიდი ხოლმე. გაივლი, არა უშავს. ეხლა დავამოდებ მიცურას კიდე. და კიდე 15 გავუშვით. ეხლა მე ნახე, მე ეხლა პატარა ვარ შენზე პირველად და მე შემილი ამოვწიო. დაიწყო პატარა ვარ, ხედავ. აგე? დაიწყო უკვე პატარა ვარ შენზე. შენ რო გიყურებ. მინდა რომ ქიმია გავიკეთო. აუ, მართლა ისე ერთ რაღაცას ვიტყვი. აუ, შენ ყავ ხან ნახე ადრე, მე მგონი აკადემიაში გნახე რა. და ესე გავიჩნდეთ რომ ახლოს მოხდით ერთმანეთთან რა. ამ გვერდიგვერდ რა. და პირველად ვიგზნე რომ არ ვარჯიშობდი საერთოდ ცხოვრებაში არ მივარჯიშე. აი ისე ვიგზნე, ისეთი პატარა გძნობდი თავს რომ მეგონა რომ არ ვარჯიშობდი არჩი. რომელი წელი იყო? აუ, არ მახსოვს მართლა 2018 მგონი რა. რაღაც ეგრე ხანდახან მოდი შენ დიდი ხანი აკადემიაში ხარ ხო? ხო, 2018-დან. ჩემპიონთა აკადემიაში 2018-დან ჩემპიონები ვარჯიშობენ. რაც აკადემიაში დავიწყე ვარჯიში არც ერთი ხელზრაწე არ წამიგია. ასე ხარ, ჩემპიონთა აკადემია რატომ ქვია? იმიტომ რომ ჩემპიონები არიან ზუსტად აი აქ ამ დარბაზში. აქ არის ლევანი, აქ არის მერაბდვალიშვილი, ჩვენთან ვარჯიშობს, როცა მოდის, გიორგი ფოლადაშვილი და სხვა ძალიან მაგარი ბიჭები რა. აი, დავუშვით 15 გამარჯვება გვინდა. სხვა დავამატეთ. აი, შენ ახლოს გახფეხე. დავაი, მიდი და ამჟამად ერთი მსოფლშობა და სულ. მოვა, გინდა აი ტრენაჟორი? აუ, დაგვერხა ჩემი ის ტრენაჟორი მეცაც ვაკეთებ. ვირა? უჩი. სვარამე რო კაცე. მე რო ატო დაშალე ხოლმე. დავაი, 3 4 5 6 7 8 მიდი 9 10 1 არაფერი აღარ დარჩა, მიდი 2 3-იც 2 1 ეგა. აუ, ვინ აგვერხა დაშლა უნდა ტრენაჟორის დაშლა უნდა. აუ, გახვალ. მე სპეციალურად მივიდა.